ეს არც ლოს-ანჯელესია და არც დოლბის კინოთეატრი. ჯოლი პიტის ოჯახისთვისაც თვალი არსად მოგვიკრავს. ვერც იმას წარმოვიდგენდით, რომ საქართველოს ამდენი შუმახერი ჰყავდა. საავტომობილო სფეროს ოსკარად წოდებული დაჯილდოვება ოქროს საჭე 2014 კაჭრეთის ამბასადორში გაიმართა. Да, ну, ესეთი ღონისძება, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა სპორტსმენისთვის, ყველა ავტომობილისტისთვის. ვენადამ თელი წელს განმავლობაში ისინი იბრძვიან მხოლოდ იმისთვის, რომ მოვიდნენ ამ დღეს, მიიღონ კუთვნილი პრიზები და იამაყონ ამ შედეგებს. ღონისძიება უპრეცედენტო მასშტაბის აღმოჩნდა, რომელიც ორ თემას მოიცავდა: ავტოსპორტში საქართველოს ჩემპიონატში გამარჯვებულთა დაჯილდოვებას და 2014 წლის საუკეთესო ავტომობილების გამოვლენას. რჩეული ავტომობილების ხმის მიცემის პროცედურა ვებგვერდზე autobuild.gr თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა. გამარჯვებულების გამოვლენა ჩვენ წელს უკვე მეორედ გადავწყვიტეთ, ერთია ოქროს საჭე ევროპაში, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ქართველი მკითხველები შორის ჩაგვეტარებინა გამოკითხვა და გამოგვევლინა ადგილობრივი გამარჯვებულები. საქართველოს მკითხველის არჩევანია ეს. ვისოლც გუფი კი თავის ტრადიციას არ ღალატობს და როგორც ყოველთვის სხვადასხვა ღონისძიებების აქტიური მხარდამჭერია. არც ოქროს საჭია გამონაკლისი. კომპანია ღონისძიების გვერდით და საწყისიდან მოყოლებული დგას და გეტყვით, რომ შრომა ნამდვილად არ ჩაყრიათ წყალში. ქართულ ავტოსპორტში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ჯილდო ვისოლც გუფსაც გადაეცა. ჩვენ როგორც ამ ინდუსტრიაში მოთამაშე ერთ-ერთი ორგანიზაცია დაინტერესებული ვართ, რომ ბაზარზე იყოს საუკეთესო ტიპის მოდელები და მათ შესაბამისად მოიყვაროს ყველაზე მძლავრი და საუკეთესო ტიპის პროდუქტი, ნავთობპროდუქტები. ვისოლც 2014 წელს ჰყავდა საუკეთბოლელები, რომელმაც საკმაოდ კარგ რეზულტატს მიაღწიეს. მინდა გითხრათ, ყველაზე ახალგაზრდა გუნდი ვისოლც ჰყავს დღეს წარმოდგენილი და მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი წარმატებული წელი იყო. დაჯილდოვებაზე 6 სხვადასხვა კლასში გამარჯვებული ავტომანქანა გამოვლინდა. რაც შეეხება ფორმულა ალფას კლასის გამარჯვებულს, ინდივიდუალურ ჩათვლაში ავტოსპორტის უკვე დიდი ხნის წარმომადგენელი მევლუდ მელაძე დასახელდა. წლის საუკეთესო მრბოლელად კი ვისოლ ჯგუფის გუნდის წევრი, ახალგაზრდა სპორტსმენი სანდრო თავართგილაძე აღიარეს. ოქროს საჭეები დარიგებულია და გამარჯვებულებიც გამოვლენილი. იმეც ვიტოვებთ, რომ ბევრი მათგანის კარიერული გზა სწორედ აქედან იწყება და მსოფლიო ჩემპიონატებისაკენ მიემართება. ჩვენ კი 2015 წლის ახალი ფავორიტების გამოჩენას დიდი ენთუზიაზმით დაველოდებით.